დედაენის დღისადმი მიცვლილი ღონისძიება გაიმართა დღეს გორის ცენტრალურ მოედანზე. სკოლის მოსწავლეებმა ფერადი ცარცებით ქართული ამბანის ასოები ასფალტის საფარზე მოხატეს და მსგავსი აქტივობების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ორგანიზატორების თქმით, ღონისძიება დედაენის და ქართული ამბანის პოპულარიზაციას ისახავს მიზნად. დედაენის დღე 14 აპრილს არის, თუმცა როგორც ღონისძიების ორგანიზატორები აცხადებენ, აღდგომის კვირასთან დაკავშირებით ღონისძიება გადაიდო და სიმბოლურად ოქონის დღესასწაულზე გაიმართა. ვატარებთ დედაენის დღესადმი მიცვლილ ღონისძიებას, რომელიც აღდგომის დღესთან დაკავშირებით, აღდგომის დღეების გამო გადაიდო. მოგახსენებათ, ეს იყო 14 აპრილი, ყველას მინდა მივულოცოთ დედაენის დღე და ეს მოგვიანებით ჩავატარეთ, ანუ სიმბოლურია, რომ დავამთხრეთ ეს ოქონობის დღესასწაულს და კიდევ უფრო გავალამაზეთ ჩვენი დღევანდელი დღე. დედაენის დღესთან დაკავშირებით ასოებს ვხატავ და ჩვენ შეხვდა ფ, ქ და ღ და ქ ვხატავ და ავალამაზებით.